თამარა მაჭავარიანი. არაბთა გაერთიანებულ საემიროებში საკვები პროდუქტების იმპორტის და ექსპორტის კომპანია, რაშ გლობალის აღმასრულებელი დირექტორი და ტურისტული კომპანია, ჰოლიდეი კონექტის დამფუძნებელი და მმართველი დირექტორი, ანტრეპრენერი და ბიზნესის აღმასრულებელი. მიიღო ბაკალავრის ხარისხი ეკონომიკაში საქართველოს ხარისხის მართვის უნივერსიტეტში. ასევე არის ჰარვარდის ონლაინ ბიზნეს სკოლის ფინანსური აღრიცხვის პროგრამის კურსდამთავრებული. დიდი გამარჯვებების მიღწევა შეუძლებელია შეცდომების გარეშე. წარუმატებლობა არის შესაძლებლობა, რომელიც ყველა ეტაპზე სწორად უნდა გამოვიყენოთ. ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი, თუ მიზნების მიღწევა ნამდვილად გსურს. არასოდეს დანებდე და აუცილებლად გაიმარჯვე. მოგესალმებით, ეს არის რუბრიკა ბიზნესლიდერები, რომლის სპონსორია ევროკრედიტი. მე გიორგი ბურდული ვარ და დღეს სტუმრად მეწვია არაბთა გაერთიანებულ საემიროებში ორი კერძო კომპანიის ხელმძღვანელი თამარა მაჭავარიანი, რომელიც პირადად გაგვაცნობს საკუთარი წარმატების ისტორიას. თამარა, მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმები გიორგი, მივესალმები თქვენს მაყურებელს. როგორც იქნა დაგიჭირეთ საქართველოში? სულ თავიდან რომ დავიწყოთ, როგორ მოხვდით დუბაიში? ეს არის ძალიან საინტერესო ისტორია, მე მსმენია, მისი ნაწილები არაერთხელ, მაგრამ მაყურებელსაც რომ გავაცნოთ. კი, ესე იგი, 2011 წელს გადავწყვიტე, რომ წავსულიყავი ტურისტად დუბაიში და რო ჩავედი, რა თქმა უნდა, არ ვიცოდი ენა, არც ინგლისური, არც არაბული და მოხვდი. უბრალოდ ჩავედი და მოხვდი ესეთ საოცარ გარემოში და რომ ვიგრძენი თავი, ვიგრძენი სახლში, ვიგრძენი ძალიან თავდა და ამიტომ გადავწყვიტე რომ დავრჩენილიყავი და შეუდექი ჩემს პირდაპირ დავრჩი და დავიწყე სამსახურის ძებნა, ასე ვთქვათ. და ამ ენების და უნარების გარეშე როგორ მოახერხეთ სამსახურის სკოლა? აი, როგორი რაღაც არის, იცით, ეს რაღაცა შინაგანი ძალები, რომ უფრო რაღაცა კიდე გეხმარება იმით, რომ განწყობა და мотиваცია იმის, რომ აი გინდა იქ ცხოვრება, გინდა უკეთესობისკენ შეცვალო შენი კარიერა და ეს გადავწყვიტე, დავანებე სწავლას თავი, დავანებე ყველაფერს თავი, გადავწყვიტე დავრჩენილიყავი და მომეწებნა ჩემთვის ესეთი ჯერჯერობით სტაბილური სამსახური, სადაც ასე ნასფეროში დასაქმდით, საინტერესო. დავიწყე მუშაობა სამედიცინო კუთხით, მუშაობდი აფთიაქში და საკმაოდ ეს ენა არ ვიცოდი, თავიდან ძალიან გამიჭირდა. როგორ გაიარეთ გასაუბრება საერთოდ, როგორ მოახერხეთ? ესე იგი, 3 თვე სიცხეში მომიწია, ესე ქუჩა-ქუჩა სიარული, ესე ვთქვა, ძალიან ესეთ საინტერესო პერიოდი გავიარე. და ბევრი რაღაც ესეთი ნიუანსი იყო, რაც და ბევრი დაბრკოლებები, რა თქმა უნდა, ძალიან მაგ დროს ვიზების გაკეთებაც არ შეიძლებოდა და რაღაცა ესეთი სტრესული პერიოდი იყო. Ну, როგორც იქნა დავიწყე სამსახური. მე ეს ძალიან დამეხმარა სხვათაშორის იქ მენეჯერი, რომელმაც მომცა საშუალება, რომ ეს ენაც ამ მომენტგა და საქმეც მესწავლა. კი. ამიტომ როგორ მოხვდით რაშ გრუპში? 2018 წელს მე ესე ესეთ რაღაც დამემართა, დავკარგე სამსახური, ესე ვთქვათ, გამომაგდეს სამსახურიდან. რატომ საინტერესო? არ ვიცი, რაღაცა აი თითქოს შემცირებაში მოყევი მიზეზის გარეშე, რო აი ესე 2 წელი ვიმუშავე, 2 წელი წათნახევარი იმ კომპანიაში, რომელიც იყო ასევე ხილდაბოსნაულის კომპანია, გამომაგდეს სამსახურიდან და ნუ ამან რა, ანუ უფრო ეს იყო ჩემთვის ესეთი დიდი ფეილი, რომელზეც დაყრდნობითაც მე უკვე დავიწყე ჩემ თავზე ეს მოტივირება და რაში იყო ჩემი ერთ-ერთი supplier-ი, რომელმაც მითხრა, რომ ამ პერიოდში უკვე ენაც იცით და ყველაფერი. რა თქმა უნდა, კი, ბრიტანეთში გაქვთ ადგილობრივი ყველაფერი. კი, გავფრენდი ლონდონში გასაუბრებაზე, მოვხვდი ესე 7 დირექტორთან, ბრიტანელებთან, ესე ჩემთვის ძალიან ისეთი პერიოდი იყო და იმ მომენტშივე მოვაწერე კონტრაქტზე ხელი და დავიწყე. დუბაიში გაიწყეთ, ხო? ხო, დუბაიში გავხსენით კომპანია, მაშინ გვერქვა რაშ გრუპი და მხოლოდ მათი დაფინანსებით და ჩემი ასე ვთქვათ, ბიზნეს გამოცდილებით და კონტაქტებით დავიწყეთ საქმიანობა. ესე დაიწყო რაშ გრუპი. და მე როგორ გამიტარდა მოვლენები? როდესაც დაიწყო 2018 წელს დავიწყეთ რაშ გრუპით და როდესაც დაიწყო პანდემია, ესე ვთქვათ, რაშ გრუპმა მითხრა, რომ აბა, კარგად იყავიო თამარა. დავდივართ დუბაიში. კი, იმიტომ რომ დაიწყეს ბრექსიტი, შემოვიდა მაშინ ლონდონში, უფრო სწორედ ბრიტანეთში, რამაც შეაფერხა ძალიან ბიზნეს მოძრაობები სხვადასხვა ქვეყნებში და ნუ ძალიან თვითონ გადაწყვიტეს, რომ ინვესტიციას გააგრძელებდნენ თავის ქვეყანაში და მე ესე ვთქვათ, დამეკნიეს ხელი და ესეც სხვა
მაგრამ თქვენ ამან ვერ შეგაჩერათ, როგორ გააგდებთ? ხო, მე ვერ შემაჩერა, მე დამტოვეს ვალებში, ესე ვთქვათ, ძალიან სერიოზული სოლიდური თანხის გადახდა მომიწია და როგორც ესეთი გავარტვი თავი, ძალიან ბევრი შრომის მიუხედავად, ესე მანქანაში ვმუშაობდი, ესე ხილს 5-დან 5-ით ესე გადამქონდა და ზოგჯერ იყო მანქანაში მეცნა, იმიტომ რომ თქვენ ატარებთ. კი, იმიტომ რომ თავიდან ცოტა ისეთი რთული პერიოდი იყო პანდემია დაწყებული, საშუალება უნდა ქონოდა რომ გარეთ გამოსულიყავი და ესე პორტიდან აეროპორტში, რომ აეროპორტში სხვა ტვირთი ჩამომდიოდა, პორტში სხვა ტვირთი არ მყავდა გადამზიდი კომპანია და ეს შუამავალი მე გიჟივით დავრბოდი ღამის 3 საათზე მანქანაში, ესე ვთქვათ, იყო ჩემი ოფისი. ძალიან კარგია რომ ეს მოახერხეთ. ეხლა მაინტერესებს რას ნიშნავს ზოგადად იყო კომპანიის ლიდერი, რას ნიშნავს იყო კომპანიის ტოპ მენეჯერი. როგორ ხდება გუნდის მოტივირება? ხო, აი ზოგადად ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა შენ, როცა ყავს ადამიანები, რომლებიც გიყურებენ, რომ აი რაღაცა გაიმეორონ თუ მოგბაძონ თუ რა გააკეთონ, რომ შენ ამათი ხელმძღვანელი იყო. ჩემთვის ერთადერთი ძირითადი რასაც აი ესეთი tools რასაც ვიყენებ არის, რომ იყო ისეთი ლიდერი, რომ არ დაგრჩეს მაგალითად ყველა შენს ესე ვთქვათ employees, რომ მისცე მაგალითი. დისციპლინა არის პირველ რიგში ჩემთვის ყველაზე მთავარი. დისციპლინა თუ არ გაქვს სამსახურში, სხვანაირად არ გამოვა, იყო გულწრფელი შენ საქმეში, არ ატყუებდეს სხვას და იყო ესეთი მშრომელი და ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია გულწრფელი. თქვენი გამოცდილებიდან განსაკუთრებით საინტერესოა ერთი ნაწილი. იყო არაბულ სამყაროში ქალი ლიდერი, ალბათ ეს განსაკუთრებული გამოწვევა. და თქვენი გამოცდილება როგორია ამ ხრივ? როგორი რაღაც არის, იცით, აი მე ჩემთვის როგორც რო დავიწყე იქ ცხოვრება, ერთადერთი რაც რამაც მომცა საშუალება რომ წინ წავსულიყავი იყო, რომ ძალიან დიდ პატივს ვცემენ იქ ქალებს, ასე ვთქვათ, დედებს, დებს და იწყება მერე აქედან სხვა, ხო, ოჯახიდან მოდის აუცილებლად. არ გამჭიროებია სხვათა შორის და სხვებსაც ურჩევ, რომ ეს არ არის ეს დაბრკოლება იქ თუნდაც გოგოებს სამსახურის დაწყება, იქ ეს არ არის დაბრკოლება და ძალიან პირიქით სუ გვერდში მედგენ, იმიტომ რომ მე ვარ ერთადერთი ქალი ამ მთლიან ბაზარზე და ესე ყველა ძალიან გვერდში მიდგას. სხვა რამე განსაკუთრებული კულტურული განსხვავებები ხო არ შეგიმჩნევიათ სანამ იქ ხართ? ხომ არ გაგიჭირდათ? რა თქმა უნდა, თავიდან ყველაფერის რელიგია, ეს მიჩვევა ამათ წესებზე, ყოველთვის რაღაცა განსხვავებული არის, მაგრამ ვინაიდან რადგანაც ეს კულტურული თვალსაზრისით გავართ ცოტა არაბებს, რაღაცა მაინც საერთო გვაქვს, რაღაცა ეს კი, ოჯახური, ოჯახის პატივისცემა, რომ აი ეს თავიდან, ხო. რამე დიდი მარცხიან შეცდომა ხომ არ ქონიათ ამ პერიოდში? აი ყველაზე დიდი მარცხი იყო ის, რომ ძალიან დიდი თანხა დავკარგე ამ ჩვენს პანდემიის პერიოდში, ამ ჩვენ ბიზნესში და საკმაოდ ბევრ ადამიანს და კომპანიას შეემთხვა ასეთი რაღაც და როგორ უნდა გადავლახოთ მსგავსი სიტუაცია? არ დანებდეთ თქვენს ბიზნესს, არ დანებდეთ იმას, რაც დაიწყეთ და ყოველთვის გახსოვდეთ, რომ რისთვის დაიწყეთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იცოდე რატო დაიწყე და არ დანებდე, იმიტომ რომ უბრალოდ ღირს ბრძოლად, რომ ყველაფერი წარმავალია ამ ცხოვრებაში, არაფერი არ რჩება, ყველაფერი არის დროებითი და ეს ყველას უნდა ახსოვდეს ჩემი აზრით. ჩვენ საქმეზე მოვასწარეთ საუბარი, მაგრამ საინტერესოა მეორე მხარეც. საქმის მიღმა თქვენ ვინ ხართ? როგორი ადამიანი? მე ვარ ძალიან მხიარული გოგო, ესე ვთქვათ, ვისაც უყვარს ძალიან გართობა, მიყვარს ჩოგბურთის თამაში, ძალიან ბევრს მედიტირებ, ძალიან ბევრს მუშაობ საკუთარ თავზე, რომ ემოციები არ მართოს და ვცდილობ, რომ ჩემი ემოციები, ჩემი ფიქრები მე თვითონ მართო. ძალიან მიყვარს მეგობრები, მყავს ძალიან ბევრი მეგობარი, მოგზაურობ ძალიან ბევრ საქმით და ისეც, ანუ გასართობად და ესე ვთქვათ, ძალიან კარგი შვილი და ცოტა მეგობარი ვარ.
ასევე მაინტერესებს მოტივაციას რა გაძლევთ. თქვენ ახსენეთ, რომ ბევრი პრობლემაც ქონიათ, ასევე უცხო გარემოში მოახდინეთ ადაპტაცია და ასევე ბევრი რთული მომენტიც გაგივლიათ. ზოგადად მოტივაციას რა გაძლევთ ცხოვრებაში? ხო, აი ნახეთ, მე ისეთი ბებია და ბაბუა მყავს, რომ არ მაქვს საშუალება იმის, რომ მათ გზას არ გავყვე. ეგენი არიან ჩემი ყველაზე დიდი მოტივაცია თავიდან, როცა ვფიქრობ, რომ რაღაც საქმეს ვიწყებ, ყოველთვის ვცდილობ, რომ იმათი ხედვით გავმართო რაღაც და ჩემი თავი, საკუთარი თავი, რომ აი რომ გავიღვიძებ დილით, რომ აი ეხლა აბა შენი გეგმა, შენი გოლ რაც არის, იმას უნდა მივაღწიოთ და ეს ყველაფერი ძალიან დიდ ენერგიას, ძალიან დიდ ენერგია მოაქვს ამ ყველაფერს. იმ ადამიანებს რას ურჩევდით, ვისაც სურს ტოპ მენეჯერობა, განსაკუთრებით ქალ ლიდერებს, თქვენი გამოცდილებით? არ შეგეშინდეთ, ყველაფერი მიღწევადია, მთავარია მონდომება და მიზნისკენ სწრაფვა. აუცილებლად მიზანს მიაღწევთ და სულ ყოველთვის ვიცახ იმას, რომ ეს ბეიბი სტეპს, ანუ ნელი ნაბიჯებით, ხო, ანუ არ არის აუცილებელი ნახტომები აკეთოთ, იმიტომ რომ თუ დავარდებით ადექით, ეს გაგაძლიერებთ, ეს აუცილებლად გაგაძლიერებთ, ეს არის, ეს ფეილი არის ყოველთვის დიდი გამოცდილება, რომელიც აყალიბებს თქვენს, ესე ვთქვათ, ხასიათს და პიროვნებას და ეს არ შეგეშინდეთ ამ ვარდნების, ეს არის ჩემი რჩევა. და ბოლოსკენ სამომავლო გეგმებზეც რო გითხრათ, რა რას გეგმავთ მომავალში? ოხ, სამომავლო გეგმები იმდენია და ესეთი რაღაც სამბერ კომპანიას ჩავეჭიდა ახლა და ძალიან დიდი პროექტების დაწყება გადავწყვიტე ამერიკაში, გავხსენი კომპანია, სადაც ვაპირებ ამ ხილის და ბოსტნეულის და კიდე სხვა საკვები პროდუქტების განვითარებას და ექსპორტ იმპორტ ექსპორტს. მომავალ წელს გლობალ ვილიჯში გვექნება ესეთი ჩვენი მინი სახაჭაპურე, სადაც კი, სადაც გვექნება საშუალება, რომ მინი ხაჭაპურები ჭამოთ და ეს ძალიან ბედნიერად და ჩვენი ბიზნესის განვითარებას, რა თქმა უნდა, ტურიზმში, რომელიც არის ეხლა დავიწყეთ, შემოგყავს ტურისტები ამ გალფის ქვეყნებიდან და ამ ბიზნესის განვითარებას ძალიან დიდ დროს უთმობ, რომ ჩვენი ქვეყანა გავაცნო ამ უფრო სხვანაირად, დავანახო არა მარტო ტურიზმი, არამედ ცოტა კიდე სხვანაირად დაუთმო ჩემს ქვეყანას დრო. აუცილებლად გავსინჯავ თქვენ ხაჭაპურს, სადაც ჩავდივარ ხოლმე. ისემონებით დაკვატიდე. ის ქართული სამზარეულო მაინტერესებს, ამერიკიდან დაწყებული ყველგან. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის და წარმატებები მინდა გისურვოთ. დიდი მადლობა გიორგი, მადლობა თქვენ და თქვენს მოყვარულებს. მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს იყო რუბრიკა ბიზნეს ლიდერები, რომელიც ეთერში ყოველ ხუთშაბათს გადის. ამით დილი ფორმულა დავასრულეთ. თქვენ კი არ გადართოთ წინ გელოდებათ საინტერესო ამბები.